ეთერშია თაკო 13:05 წუთის შესრულდა. სრულიად საქართველოში მოგესალმებით. ყველას წინა სახალხო განწყობას დღეს ერთად შევიქმნით. ჩვენს უდარდელ იღბლიან და რეიტინგულ ტალღაზე არ დაიდარდო. ეთერშია თაკო მელიქიშვილი საღამოს 6-მდე ჩვენ ერთად ვიქნებით და დღეს ჩვენთან სტუმრიანობა, მოკლედ ვარსკვლავთ ცვენა, თქვენთვის საყვარელი მომღერლები გვესტუმრებიან. დიახ, არ დაიდარდო სტუდიაში და ჩვენი სტუდიიდან ყველას დიდი სიყვარულით მოგილოცავენ დამდეგ შობა ახალ წელს. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი რიგით პირველი სტუმარი, აი ეს სტუმართან სადვე შემოვიჭერი არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში ალილოს ერთ-ერთი წევრი და თქვენთვის საყვარელი მომღერალი აჩიკო ბერიძე, რომელიც გვესტუმრა. მოგესალმები აჩიკო, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. აი ესე დილიდანვე, დილან პრინციპში უკვე შუა დღეა, მაგრამ აი ის რომ ასე პუნქტუალურად მოხვედი ჩვენთან და ფაქტიურად დღეს 31 დეკემბერს იგი პირველი სიმღერა იქნება, რომელიც დაპრემიერდება ჩვენს ეთერში შენი შესრულებით. პირველში მოგესალმები, ძალიან მიხარია რომ ისევ ერთად ვართ და მინდა რომ დამდეგი შობა ახალი წელი მოგილოცოთ, მიულოცოთ ჩვენს ქვეყანას და მშვიდობა, სიკეთე, სიყვარული ყოფოს მთელი წელი თამდევი. მადლობა ჩვენი ოჯახებისთვის. დიდი მადლობა. როგორი წელი იყო 2019 წელი? აი მოკლედ რომ ვთქვათ. მოკლედ რომ ვთქვათ, ჩემთვის საოცარი წელი იყო, იმიტომ რომ მეორე ვაჟი გილოცა, რაღაცა ვიყავით აი ხელზეიმში და ამბებში მოკვეთრა. ძალიან კარგი, ესე იგი დადებითად თავისთავად აქედან გამომდინარე დადებითად შეაფასება 2019 წელს და 2020-იანი მოდის და რა გეგმები გვაქვს და სათხდებით ახალ წელს. მოკლედ 2020 მართლა რაღაცა დიდი გეგმები ვითხრებით, იმიტომ რომ როგორც მოიხსენება თუ 2019-ში სულეიხა ხანს ალბომ სოლო კონცერტი გამართეთ ფილარმონიის. გიოცავთ ამ წარმატებას კი ბატონო. ხანშოს 20 წლის გავხდით. ისე ალილოს წევრები შემოგვესწრებიან დღეს, ხო? გარწმუნებული ვარ. კი, რომ ჩვენ ვიჩქარეთ, იმიტომ რომ სოლო სიმღერაა. კარგი. ხო და მოკლედ დიდი გეგმებია რა. ახალ წელს რაც შეეხება სხვადასხვა ადგილას ხვდებით ხოლმე დღეს საღამოს 12 საათიდან, შემდეგ ხვალ ზეგ მაზეგ და ნუ აი ესე როგორც არის ხოლმე. ეს ისეთი სამუშაო დღეები მოდის ხო? ამას წინათ ვამბობდი რომ ესე იგი წელიწადში რამოდენიმე დღე გვიხარია თქო, ეს არის 31-ი, პირველი, ორი. ნუ ძველი დახალხლავი. ოღონდ მართლა ვიზახი, მართლა ვფიქრობ სერიოზულად და ცოტა მოწყენილობა მაქვს იმის გამო რომ აი მინდა რომ რაც დავიკელი არ აი მე მაგალითად არ დავდარდო, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ დავიწყებ დიეტობანას სადღაც ორ კვირაში. ასე რომ შეგვიძლია შენს მიმართებ, რომ საკმაოდ რთული იქნება ეხლა ამ საახალწო დღეებში, არა? კარგი, ეთერს მიღმა მასწავლე, აბა როგორ შეძე. ეს ყველაფერი კარგი თემა წამოჭერი ძალიან ეთერში. თუმცა აი გოჭებზე როგორ უნდა თქვა, უარი საახალწო სიტყვაზე მითხარ, იმასა როგორ ხედავ უკვე ჭამათ. მე როგორ მაგეტო გამოვიქეთ სახი და მაგეტო მოვედი პირველ რო სახში, უკვე ესეთი ამოიხდა, ჩემი სიდე და ჩემი ძო, აი ინდა ორი ის. წავიდე ახლა მე რადიოში და სიმღერა დავაკრე. დავოვეკეცი სუნებს და გემოებს. ხო. კარგი, მოდი ახლა დავაპრემიეროთ სიმღერა სადღეგრძელო სახელწოდებით. ეს გახლავთ სიმღერა ქავატონ ნუნდუღაშვილის. ძველი სიმღერა არის. ტექსტი ეკუთვნის ქავატონ მედია კახიძეს და აუცილებლად მინდა მადლობა ვთქვა რა გადაუხადო ადამიანს, პირველ რიგში მაგდან ნიკოლეიშვილს, ვინც მასწავლა და ვინცაც გაახსენა ეს სიმღერა ჩემთვის. მადლობა ბიჭებს, ნიკოლოს კირვაიძეს, შვიდკაცას ბანს, სანდრო კობახიძეს და მიშა ჭონიშვილს, ჩემი ალილოს წევრებს, ვის ხმებსაც გაიგებთ ამ სიმღერაში. მადლობა ბრავო რეკორდს, მადლობა დავით მაზანაშვილს, ვისი აკომპანიმენტიც გახლავთ და რავის აი ისეთი ტექსტია მართლა, რომ გული და სულით მომინდა რომ ჩამეწერა რა, რაღაცა ადამიანზეა და რაღაცა განწყობაზეა და ნუ სახალხო სიმღერაც არის ხო? ანუ რაღაცა ცოტა სადღაც იდეინც არის, ის არის და მინდა რომ ძალიან შეიყვაროს ეს სიმღერა. დარწმუნებული ვარ, კი. მე მინდა მოგილოცო დამდეგი შობა ახალი წელი. მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის, მადლობა ახალი სიმღერისთვის და გისურვებთ 2020 წელს როგორც სოლო კარიერაში, ასევე ალილოსთან ერთად ბევრ ახალ პროექტს, საინტერესო პროექტებს, რომლითაც ესტომრები ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს. კი ბატონო, არ დაიდარდოსთან ერთად ხდება ყველაფერი. მადლობა, ჩემო ძვირფასება, მოვისმინოთ სიმღერა, როგორც უკვე აღნიშნეთ, საღამოს 6-მდე ერთად ვიქნებით და მორიგ სტომართან ერთად ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ახლა კი მოვისმინოთ აჩიკოს შესრულებით. აჩიკო ბერიძე წარდგება თქვენს წინაშე, სიმღერა სახელწოდებით სადღეგრძელო, სიმღერა ახალია და ექსკლუზივი ეკუთვნის ჩვენს ტალღას, ასე რომ შეაფასეთ, მოისმინეთ და შეიყვარეთ.